თბილისში 5-6 ივლისს განვითარებული მოვლენების შესწავლისა და გამოძიების მიზნით ფრაქცია შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფმა დროებითი საგამოძიებო კომისიის პროექტი დაარეგისტრირა და მისი უფლებამოსილების ვადა 3 თვით განსაზღვრა. დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანს წარმოადგენს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საკითხი, რომელიც ზიანს აყენებს ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებასა და ეროვნულ ინტერესებს. საგამოძიებო კომისიის შექმნა სჭირდება 50 ხმა. ნათქვამია რესპუბლიკური პარტიის განცხადებაშიც, რომელიც წარმოდგენილია ფრაქციაში შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფი.